მე დღეს მინდა ვისაუბრო თემაზე, რომელიც დღევანდელი ჩვენი რეალობისთვის ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევაა და მას ბავშვებზე ძალადობა ჰქვია. ბავშვებზე ძალადობა არსებობს ორგვარი, ფიზიკური და ფსიქოლოგიური და სამწუხაროდ თვითონ მშობლები ახორციელებენ ხშირ შემთხვევაში ბავშვებზე ძალადობას. ისინი ხშირ შემთხვევაში აიძულებენ, რომ გავიდნენ ბავშვები ქუჩაში, იმათხოვრონ და გაუსაძლის მდგომარეობაში ამყოფებენ მათ. არსებობს ბავშვის სიცოცხლისა და ჯანმრთელობისათვის ძალიან სახიფათო ძალადობა. და ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ მხრივ კანონ პროექტში ცვლილების შეტანა. დღევანდელი მდგომარეობით, ჩვენი კანონმდებლობით არ არის გათვალისწინებული მოძალადე მშობლისაგან ბავშვის იზოლირება მყისიერად. და ვფიქრობ, რომ ამ კუთხით არის ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილების შეტანა, რადგან ეს იზოლირება, ანუ სასამართლოს ხანგრძლივი პროცედურა არის და პროცესი არის და ჩემი აზრით სწორედ ამ მიმართულებით არის ძალიან ბევრი სახელმწიფომაც უნდა იმუშაოს, რა თქმა უნდა, შესაბამისმა ორგანოებმა, რომ მოძალადე მშობლისგან მოხდეს ბავშვის მყისიერი იზოლირება. ვფიქრობ, რომ ძალიან მალე ჩვენს ქვეყანაში მოხდება ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებები ამ მიმართულებით.